ლიტვის იუსტიციის მინისტრმა თბილისის იუსტიციის სახლი მოინახულა. იუზას ბერნატონისი თეა წულუკიანის მოადგილესა და იუსტიციის სახლის აღმასრულებელ დირექტორს შეხვდა. მყარეებმა განხორციელებულ რეფორმებზე ისაუბრეს. ლიტველი სტუმარი იუსტიციის სახლის მუშაობის პროცესსაც დაეცნო. So by combining all these seven core because we're also introducing ჩვენი მხრიდან მიეწოდა და გაცნობილი იქნა მათთვის ის სისტემა, რომელიც დაკავშირებულია იუსტიციის სახლთან, ასევე საზოგადოებრივ ცენტრებთან. ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი ვიზიტი გახდათ. ვინაიდან ვფიქრობთ, რომ ეს კარგი საფუძველი და ფუნდამენტი იქნება მომდევნო ურთიერთობების. It is very important for Lithuania. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ლიტვისთვის, ვინაიდან ჩვენ ვიწყებთ რეესტრის სისტემის რეფორმირებას. ჩვენ გვინდა გავიზიაროთ თქვენი გამოცდილება. შეხვედრა შეეხებოდა იუსტიციის სერვის ცენტრებს. გუშინ ჩვენ მოვინახულეთ ერთ-ერთი ასეთი პატარა ცენტრი. მე ვფიქრობ, ჩვენი რეფორმა იმავე გზით მიდის, რა გზითაც საქართველოს.